ოზურგეთში არსებულ 52 საჯარო და 2 კერძო სკოლაში სასწავლო პროცესი დისტანციურ სწავლებაზე 14 დეკემბრამდე რჩება. აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაცია ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა ლელა იმედაშვილმა სატელეფონო საუბრისას მოგვცა. იმედაშვილმა გვითხრა, გადავა თუ არა ოზურგეთის საჯარო სკოლები პირველ სემესტრში მთლიანად დისტანციურ სწავლებაზე, ეს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზეა დამოკიდებული, რომელიც ოზურგეთში არც თუ ისე სახარბიელოა. ოზურგეთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის წერილის საფუძველზე ჯერ კიდევ 24 ნოემბრიდან მოვითხოვეთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ყველა საჯარო და ორივე სასულიერო სკოლის გაგრძელება ონლაინ სწავლების 14 დეკემბრამდე. ამ ეტაპზე ჩვენ ამ რეჟიმში ვრჩებით. ამის შემდგომ ბუნებრივია გავუვლით უკვე კონსულტაციებს განათლების სამინისტროსთან, მომზადდება ახალი რეგულაციების შესაბამისად მინისტრის ბრძანება და შემდეგ უფრო დეტალურად გეტყვით, როგორ გავაგრძელებთ 14 დეკემბრამდე. ქვეყნის მასშტაბით დიდი ქალაქების საჯარო და კერძო სკოლები პირველ სემესტრს ონლაინ დაასრულებენ. სავარაუდოდ აღნიშნული რეგულაცია მთელს ქვეყანაში გავრცელდება.